ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობთ, სადღესასწაულო ტორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს. გვეწვიეთ ქალაქი ახალციხე კოსტავას 61 ან დაგვირეკეთ. ას ფიქრობთ ერთკესიანთა ქორწინების დაკანონებასთან დაკავშირებით? სამხრეთის კარიბჭე ახალციხეში ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები გამოკითხა. პირადად ჩემთვის და ახალციხეში ოჯახის წევრებზე რომ გავიფიქრო, რა თქმა უნდა, უარყოფითად იქნება ჩემი დამოკიდებულება, მაგრამ ყველას თავისი აზრი აქვს. თქვენზე რო იყოს დამოკიდებული, აი თავშოთ კენჭის კლასე განიტანეს ეს კანონი, ხოლოს აუწევდით თუ არა? ხო, მე მგონი რომ მე ვერ აუწევდი რა, რატომღაც რა. მეც კიდევ გამოვიდოდი ალბათ რა ძველი ტრადიციებიდან და რაღაციდან ალბათ მე ვერ აუწევდი. ნეგატიურია ჩემი დამოკიდებულება ცალსახად. მიიჩნევ რომ ერთ ქრისტიანთა ქორწინების დაკანონება ჩვენთან არაფრით არ მომხდეს საქართველოში ქვეყნებში. რატომ? რატომ და ადამიანი ბუნებით იბადება მამაკაცი და იბადება ქალი, რა ეს მერთმა როგორც გააჩინა, ალბათ ისე უნდა ვიცხოვროთ. ქალი უნდა იყოს ქალი და კაცი უნდა იყოს კაცი. და ოჯახი უნდა შედგებოდეს მამაკაცისა და დედაკაცის ერთობისაგან. ყველა ადამიანი თანასწორია კი. და ეს რა თანასწორობას არ ღვევს გონიათ? არ არღვევს. რა თქმა უნდა არ არღვევს. ესა ნებისმიერი არის დეგრადაციაზე მეტყველებს ეს. შეიძლება რაღაც ასეთ რაღაცა გადახრები არ აქვს ადამიანებს, მაგრამ როგორც ასე დამის დაკანონება პირადად ჩემთვის როგორც ერთი ადამიანს კატეგორიულად მეუღებელია. ამას პირუტყვი ხდება, ცხოველი ხდება, რომ ერთქესიანი არ შეიძლება წარმოუდგენელია და ნუ თუ ადამიანები ვერ მომხდნენ ამასაც. ნებისმიერ ცხოველი ხდება, ხო, ეს ისეც არ ხდება, ხო, ცხოველებში და ჩვენ რა ცხოველებს დაბალდონებს დავდივართ, ხო. ეს არის მე და ვიცი. ამის გამჟღავნებაც კი შორაც ყოფილია ჩვენთვის. ამერიკას და ამერიკელებს ღმერთთან მშვიდობაში მოახმაროთ თავიანთი მიღებული კანონები. ეს არის შეურაცხყოფა, როგორ შეიძლება არატრადიციული სექსუალური მოთხოვნილების ადამიანებმა მამაკაცმა მამაკაცი ბოდიში და ერთად იცხოვრონ. ეს ხო არ არის რეალობა, ქალმა ქალთან ცხოვროს. რას ჯერ ერთი რას ამნება უნდა მიიღონ და რას გავს ეს? ზოგადად ერთს ქესენთა ქორწინება არ უნდა იყოს, იმიტომ რომ ეს შეცვლის ჩვენს არამარტო ცხოვრების წესს, არამედ მორალსაც, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ქართველები, ჩვენ გვაქვსენია და წესი, ჩვენი დამოკიდებულებები და ჩვენი როგორც პატარა ქვეყნისთვის ეს იქნება დამღუპველი და არანაირად არ მივესალმებით. ჩემი აზრით ერთკერცთა ქორწინების დაკანონებით შეიძლება აბსოლუტურად მორალური დამოკიდებულება ქვეყანაში და მეტი ამორალობა დაიკანონებს. ძალიან უარყოფითი დამოკიდებულება მაქვს. როგორც მამაკაცი ვარ, ტრადიციების მატარებელი ვარ, მართმადებელი ვარ და შეხედულებებიც გამომდინარე მანდან მიხვდები თუ როგორი მაქვს. არანაირად არ მეთახ. საქართველოსთვის ეს ამ საკითხის თავზე მოხვევა ადრევიც არის და საერთოდ გაუმართლებელიც არის, იმიტომ რომ ჩვენ ტრადიციული ქვეყანა ვარ, ჩვენ რომ მეტყვიან წესწყობილებით ჩამოყალიბებული ერი ვართ და ამდენი საუკუნე მოვიდივართ.